Zvaši da kargulii ori kursanti sa zvau cesit pativis migebis ceremoniali gaimarta dres gonioși. Ghonisdiebis chatareba miughebeli aghmocina da kargulii samkhedroebis ojahis ceurebis nacilistvis. Specialuri operaciebis zalebis orma samkhedromo samsahurem. Kapralma Iago Sharadzem da pirveli klasis rigitma Gheorghi Nanetashvilma 15 agvistos gegmiuri stavlebis parglebshi zvaši sighrmiti chaqvintva ganakhorcieles zedapirze amosla ki veghar shezles. Samkhedroebis samzebro samushaoebi kulav gzeldeba. Gonioshi zvaši dakarguli samkhedro mosamsakhureebis sazvaoc tsesit pativis migebis ceremoniali gaimarta. Ghonisdzieba zvis sanapiros im natilshi moiqo, sadats tsurtnebisa sheiaragebuli zalebis specialuri danishnulebis ori samkhedro mosamsakhure daikarga. Zvaši gvirgvinebi chaushves da zalpebi gaisroles. Საზღვაო წესით პატივის მიგების ცერემონიალი მიუღებელი აღმოჩნდა დაკარგული სამხედროების ოჯახის წევრების ნაწილისთვის. მათი განმარტებით უმჯობესი იქნებოდა აღნიშნული ღონისძიება ცხედრების პოვნის შემდეგ გამართულიყო. ისინი სამძებრო სამუშაოების გაგრძელებას ითხოვენ. იაგო შარაძის დედა კი შიმშილობას განაგრძობს. ეს არის ნორმალური, მე ასე ვფიქრობ და ყველა ქართველი ქრისტიანი ადამიანი დამეთანხმება, რომ ეს არის მიცვალებულზე პატივის ცემა. მე შიმშილობა არ შემიწყვეტია, როცა დავინახავ, რომ მე შვილიშვილებზე მაქვს დაფიცებული, როცა დავინახავ, რომ პირველი ადამიანი გავა ზღვაში, აი შემიძლია, რომ ერთი ლუღმა პური გავტეხო. დავთანხმდი, იმიტომ რომ ეგება მათ შვილებს, ვიყოთ დამწყნარებული მათ შვილები და ეგება ამით ზღვამ შემიბრალოს, ღმერთმა შემიბრალოს და ჩემი შვილი გამომიყვანოს. ამ საკითხზე საერთოდ არ ყოფილა ლაპარაკი, რომ დღესაც უნდა მომხდარიყო. საიდან ვის გაუშტა აზრიმი არ ვიცი დღეს და მაინტერესებს ვის გზალავენ და რას გზალავენ. ვის გზალავენ? პატივის მიგების ცერემონიალს საქართველოს თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, მთავრობის წევრები და თურქეთის გენერალური კონსული ესწრებოდნენ. თავდაცვის მინისტრის ლევან იზორიას განცხადებით, სამხედროების სამძებრო სამუშაოები ადგილობრივი ძალებით კვლავ გაგრძელდება. მილიონში არსებობდა ესეთი გემი, რომელიც შეიძლება ეს ტყუილია, ეს ტყუილია, ასეთი გემი რამდენიმე ქვეყანას აქვს. ეს ჩვენ თურქულმა მხარემ გითხრა და არის უახლესი ტექნოლოგიით აღჭურებული და საკმაოდ ძვირადღირებული ტექნოლოგიით. მშობლები თვითონ დარწმუნდნენ, როდესაც კაპიტანს ვესაუბრებოდით, ასე რომ არა მგონია არსებობდეს რაღაც უნივერსიტეტ დაწესებულება, სადაც უფრო ძვირადღირებული ტექნიკა და უფრო ძვირადღირებული საშუალებები მოიპოვებოდეს. ჩვენ ჩვენი რესურსებით დავაგრძელებთ სამძებრო სამუშაოებს. გონიოში იმყოფებოდა საქართველოს პატრიარქი ილია მეორემ დაკარგული სამხედროების ოჯახის წევრები დალოცა და იმედი გამოთქვა, რომ იაგო შარაძე და გიორგი ნანეტაშვილი ცოცხლები არიან. მოვედი ამ ადგილზე რაიმე სამზიმარი უთხრა შობლებს. იმიტომ რომ მე მაქვს იმედი, რომ ისინი ცოცხალი არიან. მე მოვედი იმისთვის, რომ ჩვენ ერთად აღვავლინოთ ლოცვა. ღმერთმა მალე გამოაჩინოს ისინი. კაპრალი იაგო შარაძე და პირველი კლასის რიგითი გიორგი ნანეტაშვილი მყვინთავ მებრძოლთა წვრთნების დროს 16 დღის წინ დაიკარგნენ. სამძებრო ოპერაციაში 11 დღის განმავლობაში ქართულ სპეციალისტებთან ერთად ჩართული იყო თურქული ხომალდი, რომელიც სიღრმისეულ საძიებო სამუშაოებს ასრულებდა. თურქულმა გემმა საქართველოს ტერიტორიული წყლები 2 დღის წინ დატოვა.